კულტურის სიახლეც უნდა გავიგოთ, სიახლეები გავიგეთ უკვე უბრალოდ და ბასიანი, რომელიც დაბრუნდა ლიტვიდან გასტროლის შემდეგ, საკმაოდ წარმატებული გასტროლი გამოუვიდა ანსამბლის წევრებს და თაკო ასათიანმა შეაჯამა მათი ბოლოდროინდელი ტურნეები ჩვენი მაყურებლისთვის. საქართველოს ფარგლებს ახალი ექსპერიმენტი დგას. მათი არსებობის მანძილზე პირველად ერთობლივი კონცერტით ლიტვაში გაემგზავრნენ და ფურორი მოახდინეს. კულტურის სამინისტროს ინიციატივით ანსამბლი ბასიანი, ანსამბლ რუსთავის მოცეკვავეებთან ერთად საგასტროლოდ ვილნიუსსა და კლაიპედაში იმყოფებოდა. მე მომსხული ვარ ანსამბლ რუსთავის ცეკვით, აშემელიარ ვარ ალბომიშნა და უდიდეს კიდევ ერთი დიდი წარმატება ხდა წილად ჩვენ სიმღერაზე ცეკვას, რომ მე რა თქმა უნდა სიმღერამაც არ დაუდოთ ორი დავიმღერეთ, ნორმალურად არ შევარცხინეთ ანსამბლ რუსთავი და საქართველო და მე ვფიქრობ ესეთი გასტროლები, ესეთი კონცერტები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ თუ რამე როგორც საქართველოს სოფლიოში მართლა ყველას გამოჩვეულ, ესე ჩვენი კულტურა და განსაკუთრებულად სიმღერა და ცეკვა. ნამდვილად საამაყო დღეები იყოს ჩვენი ქვეყნისთვის. და ბოლოს ჩვენ ვიმღერეთ სულიკო, მითხოვდნენ პირდაპირ სულიკო, რომ ვიდექით და შეუჩერებელი ემოცია იყო. განყოფილებიანი სოლო კონცერტი, გადაჭედილი დარბაზი, აღფრთოვანებული პუბლიკა, ოვაციები, ქართველების გამოსვლა ცრემლების გარეშე არჩეულია, სიამოვნებისგან აწირებული მაყურებელი და ბედნიერების ცრემლებად დაღვრილი მონაწილეები, ლიტვური ვოიაჟი წარმატებული აღმოჩნდა. პარტები ვიდეო და უცნობი და უყურებდი. ეს იყო რაღაც საოცარის წარმატება. ერთხელ კიდევ დაამტკიცა ქართულმა სიმღერამ, ქართულმა ცეკვამ ძალიან დიდი გამარჯვება, ძალიან დიდი, ესე იგი, რომ ჩვენ გვაქვს აი ესეთი ფოლკლორი, მართლა მოსავლელი, მოსაფერებელი, საოცრება. მე შევამჩნია, რომ იყო არიან ძალიან მუსიკალური პუბლიკა, ძალიან მუსიკალური და შემფასებელი ძალიან. თქვენ გონია დაუკრავენთ, თუ არ მოეწონათ, არა? აი ესეთი მათ მოიცა გაიგეს ქართული სიმღერა. მე გახარებული ვარ როგორც ქართველი, იმიტომ რომ ქართულმა სიმღერამ ერთხელ კიდე რაღაც სითბო მოგვარა, დიდი ზეიმი. ანსამბლი ბასიანი რეპეტიციებს საქართველოში აგრძელებს, უახლოეს მომავალში კი ტურნეებს სხვადასხვა ქვეყანაში გეგმავს.